ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებს, ვერძებს, ლომებს და მშვილდოსნებს რა გელოდებათ ზაფხულის თვეში? როგორი იქნება თქვენი ზაფხულის თვე? იფიქრეთ საკუთარ თავზე, დავიწყებ ვერძის ნიშნებით და გადავალ ახლა შემდგომ ამ სამივე ნიშანზე. იმისთვის რომ ვიდეოში დარებით მოკლე გამოვიდეს, ახლა მე დავაპაუზებ, ავჩეხავ და გეტყვით ვერძებს რა გელოდებათ ზაფხულის თვეში. ვერძებს რაც შეგეხებათ, ჯერ ზოგადი ენერგიის აღწერას დავიწყებ. შესაძლებელია თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მოულოდნელი ცვლილებები მოხდეს, რომელიც არც ისე მთლად სასიამოვნო არ იყოს, რაღაცა უეცარი სიტუაციების ვარდნა, ის სიტუაციები, რომელიც შეიძლება დიდი ხანია გასაშვები გაქვთ, ან არ უშვებთ, ან უბრალოდ ვერ ხვდებით, რომ დასასრულებელია და დროში წელავდით, შესაძლებელია, რომ ცვლილებები იყოს, ცოტა ნერვიულობებს ვხედავ ვერძებისთვის, შეიძლება იყოს ეს ზაფხული ცოტა სანერვიულო და საპრობლემო და რაღაც ძალიან გიჭირდეთ რაღაცის გაშვება თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ერთს გირჩევთ, რომ რაც დროულად გაუშვებთ, მით უკეთესი, მით მალე დაიწყება ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. ეხლა რაც შეეხება ფინანსებს. ფინანსებში ვიტყოდ, რომ ძალიან კარგი პერიოდი გიდგათ ვერძებს მომდევნო 3 თვის განმავლობაში, იდეალური. აქ შესაძლებელია იყოს გასაცემი ოჯახში, დახმარება საოჯახო საქმეებში, ხარჯები გქონდეთ, მაგრამ ბალანსში ნამდვილად გხედავთ საკმაოდ პოზიტიური კარტებია მოგივიდათ და ბარათები, არკანები. ფინანსური კუთხით სტაბილურობის მიღწევა, შედეგის მიღება, რესურსების მიღება და მიღება გაცემის ბალანს ვიტყოდი, რომ არეგულირებთ და აგვარებთ. რაც შეეხება სამსახურებრივ სიტუაციებს მომდევნო თვეებში ვერძებთან, შესაძლებელია გამოჩნდეს გარკვეული ახალი შესაძლებლობები სამსახურებრივად, მაგრამ თქვენ არ მიიღოთ, ანუ არის თქვათ, ან არ იყოთ მზად ამ სიახლისთვის და იძახით, რომ როგორც ავარ, ესეც კმაყოფილი ვარ და არ მინდა ეხლა მეცვლილებები და ხელს კრავთ თითქოს ამ ცვლილებებს და რაღაც არ იმჩნევთ და თქვენ აი სტაბილურობისკენ მიისწრაფით უფრო ეს 4 თვის განმავლობაში და თლად თავგადასავლებისთვის არ გცხელათ კარიერული თვალსაზრისით და სამსახურებრივი თვალსაზრისით. პირად ურთიერთობებს რაც შეეხება ვერძებთან. ესეთი სიტუაცია გაქვთ, ვიღაცას მიმართ ინტერესები ნამდვილად იქნება. თუ არავინ არ გყავთ, აუცილებლად გამოჩნდება ვიღაცა კონკრეტული პიროვნება, ვის მიმართაც არ აქვს მნიშვნელობა, ხა ქალები მიყურეთ, მამაკაცი მიყურეთ, კონკრეტული ადამიანის მიმართ ხედავ, რომ გექნებათ გარკვეული მოწონება, გატაცება, აღტაცება, თავგადასავალი. შეიძლება სადმე დასასვენებლად წახვიდეთ და ხანმოკლე რომანიც სადმე მოძებნოთ, არც ეს არის გამორიცხული პირად ურთიერთობაში. უფრო მეტად გახსნილებს გხედავთ, უფრო მეტად პოზიტიურებს, უფრო მეტად ლაღებს. აქ არა ჩანს ახლა ძალიან სერიოზული სიტუაციები, თუ თქვენ ურთიერთობის დასერიოზულებას ელოდებით, გეტყვით, რომ ეს სიტუაცია არ შეიქმნება, მაგრამ აი ცოტა პოზიტიური ელემენტები, რაღაც სილაღე, ყურადღების ცენტრში რომ მოექცევით ვიღაცისგან იქნება, ისე პირადში ერთს გეტყოდით ვერძებს, რომ განსაკუთრებით ქალბატონებს, რომ ცოტა პრობლემურია, აი რა თქვენი შინაგანი განწყობები, თითქოს რაღაცას გულში ძალიან დარდობთ მომდევნო თვეებში. შესაძლებელია ეს გამოწვევები, რაც თავში ვთქვი, რომ პრობლემები იყოს, პირად ურთიერთობებთან იყოს დაკავშირებული, იმიტომ რომ ცოტა გულის წვეტებში გხედავთ, ანუ თქვენი აქტიური ხასიათს და თქვენ ვერძულ ხასიათს პირად ურთიერთობებში ვერ ავლენთ. სხვა სფეროებში კი ბატონო, მაგრამ აი პირადში ცოტა უფრო სუსტები ხართ თითქოს და რაღაც მეტად ემოციებში ეფლობით, მეტად წარსულის ფიქრები ამოგდით, ბევრი რჩევას რაც შეეხება თქვენთვის ვერძებისთვის ახლა მომდევნო თვეებში რჩევა იქნება ის, რომ კარგი იქნება თუ რაღაც ახალ საქმეს დაიწყებთ, ან ზოგადად რაიმე სიახლეზე იფიქრებთ, ფინანსურად იქნება ეს კარიერულად თუ პირადში, სადაც გაქვთ მოთხოვნილება, იფიქრეთ სიახლეებზე. კარგი იქნება თუ პოზიტიურ განწყობებს შეინარჩუნებთ, მიუხედავად ან არ აყვეთ შიშებს და ნეგატიურ აზროვნებას, პირიქით მანიფესტაცია გააკეთეთ მომდევნო თვეებში პოზიტიურ აზროვნებაზე, სადაც ყველაფერში დაინახოთ დადებითი ეს ერთი და ზოგადად აი მედიტაციებისაც გამოგდით სასურველი რეალობის მოსაზიდად პოზიტიურზე კონცენტრირით უფრო მეტად, იმიტომ რომ თქვენ ფიქრებს მომდევნო 3 თვის განმავლობაში მატერიალიზების საშუალება ექნებათ, ამიტომ რაც მეტად დადებითად იფიქრებთ და პოზიტიურად, მით უფრო არის ვარიანტი, რომ დადებითი პოზიტიური ფიქრები მოიზიდოთ ვერძებმა მომდევნო 3 თვის განმავლობაში. ახლა გადავიდეთ ლომებზე, დავაპაუზებ ვიდეოს, ავჩეხავ და გეტყვით ლომებს რა გელოდებათ. ლომებს რაც შეგეხებათ მომდევნო 3 თვის განმავლობაში ჯერ ზოგადი ენერგია რო აღწეროთ.
ცოტა რთული ვითარება გაქვთ, კონფლიქტური დაძაბულობები, აქტიურობები იქნება, მოდუნების საშუალება მაინც და მაინც არ გიქნებათ ლომებს მომდევნო 3 თვის განმავლობაში. ისე საერთოდ ეხლა რასაც უყურებთ ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებს ცოტა ტრანსფორმაციული პერიოდი იწყება მომდევნო 3 თვის პერიოდში, იმიტომ რომ ლომებსაც ამოგდით გარკვეული ტრანსფორმაციული ენერგიები, თუ ერთზევის შემთხვევაში უფრო უხეში და მოულოდნელია თქვენთან, უფრო ნელი, ეტაპობრივი, მაგრამ მაინც ცვლილებების პერიოდია, თუ მიყვებით ცვლილებებს და თქვენებით დაიწყებთ მოძრაობას ცვლილებისკენ, თლად უკეთესი არ იქნება მტკივნეული და მარტივი იქნება გადასვლა, თუ არა და ცოტა მტკივნეული პროცესები შეიძლება განვითარდეს, განსაკუთრებით ფინანსებში იყავით ყურადღებით ლომები მომდევნო თვეებში, იმიტომ რომ ფინანსურ კრიზისებში გხედავთ და რაღაც მოულოდნელი ცვლილებებში შეიძლება მოულოდნელი ანხარჯები იყოს, თითქოს პროცესი, რომელსაც თქვენ ვერ აკონტროლებთ, გაუფრთხილდით ფინანსებს მომდევნო თვეების განმავლობაში ლომები არ დახარჯოთ ზედმეტი, იმიტომ რომ შეიძლება ისედაც მოგიწიოთ გარკვეული სირთულეებთან გამკლავება მომდევნო თვეებში ფინანსურად. უეცარი ცვლილებები იქნება, ეს შეიძლება რაღაცა ფინანსურად ძველი დასრულება იყოს, ახალ ეტაპზე გადასვლა, ეს ახალი ეტაპიც კიდე გაურკვეველი იყოს, ცოტა ბუნდოვანი სიტუაციები და უკონტროლო პროცესები ფინანსებში იყავით ყურადღებით. კარიერას რაც შეეხება, კარიერაში ვიტყოდი, რომ ბევრს აქტიურობთ, ზრდა გიჩანთ, თითქოს სურვილი ძლიერი გაქვთ, რომ წინ წახვიდეთ, განვითარდეთ, მიაწვეთ, თქვენსას მიაღწიოთ, მაგრამ არის ერთი პრობლემა, რომ საითაც მიდიხართ, შეიძლება მიზანს აკლდეს სიცხადე. ანუ რაღაცა გინდათ, რომ გააკეთოთ, მიიწევთ წინ, მაგრამ ბოლომდე ვერ გესმით, სად მიდიხართ. ან ის გზა, რასაც კარიერულად ხედავთ, რომ უნდა გაიაროთ, ცოტა რთულია, ცოტა არასაკმაოდ რთული იყო, საკმაოდ ენერგიულად მძიმე, გაურკვევლობები, შინაგანი ყოყმანობებიც იყოს რაღაც პერიოდი, ცოტა პრობლემური პერიოდები გაქვთ, საკმაოდ ტრანსფორმაციული, აქ შიშებით შეიძლება გქონდეთ. კარიერასთან დაკავშირებით, ანუ თითქოს გარეგნულად ძალიან აქტიურები ხართ, ძალიან ყოჩაღები ხართ, ძალიან მაგრად წინ მიდიხართ, მაგრამ რაღაც ქვედადინებებს ხედავთ თქვენს კარიერაში, რომელიც შეიძლება უხილავი იყოს და ესე თვალსაჩინო არც იყოს. ფრთხილად იყავით ფინანსებსა და კარიერაში. პირად ურთიერთობებს რაც შეეხება ეხლა ლომებთან პირადში თუ მაგალითად ყავთ პარტნიორი, იყავით ყურადღებით აქაც შესაძლებელია იყოს გარკვეული ტყუილები და გარკვეული манипуляციები და არაგულწრფელობა ურთიერთობაში. თითქოს აქ შეიძლება გამორჩენითი ურთიერთობაც იყოს, ან ვიღაცას თქვენთან მოდიოდეს და გამორჩენა მატერიალური დაინტერესება გქონდეს, ან შეიძლება თავად იყოთ რაღაც ძალიან პრაქტიკულები, ძალიან მატერიალისტები პირად ურთიერთობებში. აქ ძალიან დიდი ალბათობა რომ მესამე პირები იყოს თქვენ ურთიერთობაში მომდევნო თვეებში ჩანს სასიყვარულო სამკუთხედები და სხვა პიროვნებებიც აქ ურთიერთობაში შეინიშნება ეს მომენტი. შეიძლება მოგიწიოთ რაღაცა ორმაგ სტანდარტებში ჩაჯდომა, რაღაცეების შეგუება, ცოტა მეტი ეშმაკობის და დიპლომატიის გამოჩენა. ეხლა რაც შეეხება რჩევას ლომებისთვის, 3 თვის განმავლობაში იმცო თავი ჰარმონიულად იგრძნოთ. რჩევამ ექნება პირველი ის, რომ მიიღეთ სიტუაცია ისეთი, როგორიც შეიძლება შეგემთხვეთ, თავის დადებით და პოზიტიურით, გაუშვით წარსული, არ დაბლოკოთ თქვენი შინაგანი განწყობები, განსაკუთრებით ამაზეა აქცენტი, ანუ თუ გეტირებათ იტირეთ, თუ არ გეცინებათ არ გაიცნოთ, თუ გეცინებათ გაიცინეთ. ემოციები გამოუშვით, გამოაფრქვიეთ, არ ჩაჭედოთ და არ გაჭედოთ და როგორ ვთქვა, არ ჩააქვაოთ თქვენ შიგნით, იმიტომ რომ მერე ძალიან ცუდ შედეგზე შეიძლება საბოლოოდ გაგიყვანოთ. ანუ პირველი რჩევა არის, რომ გამოუშვით თქვენი შინაგანი სამყარო, წარსულის ტკივილები გაუშვით, გასაშვები რაც არის გაუშვით, გამოსაგლოვი გამოიტირეთ, კი ბატონო, და იფიქრეთ ახალ გზებზე. იფიქრეთ სიახლეებზე, იპოვეთ თქვენი გზა, ესე გეტყოდით ლომებს რა, რომ შესაძლებელია ცოტა გზისაც დენა გაქვთ, განსაკუთრებით კარიერაში შეიძლება იყოს პრობლემები და იპოვეთ თქვენი ინდივიდუალური გზა. ნუ გაივიწყვისი გაკვალულით, შეიძლება რთული იყოს, მაგრამ თქვენი კონკრეტული მიზანი და დანიშნულება ეძებეთ და იპოვეთ მომდევნო თვეებში. ეხლა გადავიდეთ მშვილდოსნებზე. რაც შეეხება მშვილდოსნებს, ეხლა ზოგადი ენერგიის აღწერა რო გავაკეთოთ. ცვლილებები გექნება სხვათა შორის ძალიან ბევრი, ეხლა ზოგადად რასაც უყურებ ფონად, შესაძლებელია პირად ურთიერთობებში იყოს ცვლილებები საკმაოდ სერიოზული. აქ არის ვარიანტი, რომ რაღაცა ძველი სიტუაციისგან გამოხვიდეთ და ახალ სიტუაციაში გადახვიდეთ, ანუ შეიძლება მამაკაცის პიროვნება, რომელიც
არის თქვენ ცხოვრებაში იმასთან რაღაცა ახალ დონეზე, ახალ ეტაპზე გადასვლა იყოს და შეიძლება თავად იყოთ ამ ყველაფრის ინიციატორები. ისე საკმაოდ თავდაჯერებულები, საკმაოდ ძლიერები ჩან ხართ მომდევნო თვეებში მშვილდოსნები. კარიერა, ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსურად ცოტა არის მომენტი, რომ არასტაბილური პერიოდები გაქვთ, ცოტა მერყეობები, შემოსავალი რესურსები არის, მაგრამ თითქოს აკლია ბოლომდე აი სტაბილურობა. თქვენ თითქოს ისეთ საქმეში ხართ ან რაღაც ისეთი სიტუაცია, რომ თქვენს აქტიურობაზეა დამოკიდებული თქვენი ფინანსური ზრდა და წინსვლა. წინსვლა გიჩანთ სხვათა შორის გამარჯვებაც გიჩანთ, აღიარებაც, წარმატებაც, მაგრამ აი გონია ცოტა ხანმოკლე შეიძლება იყოს და ცვალებადი იყოს და პერიოდული თქვენი ფინანსები დააკვირდით ამას. ეხლა კარიერას რაც შეეხება. კარიერაში ვიტყოდ რომ მშვენივრად გაქვთ საქმე. მშვილდოსნებისთვის კარგია, უფრო აი შედარებით რთული ლომებისთვის და ვერძებისთვის იყო, მაგრამ მშვილდოსნები უფრო უკეთესად გრძნობთ თავს. კარიერაშიც ვიტყოდი რომ ხართ კარგად, რაღაცა სრულყოფას აღწევთ, რაღაცის შედეგის მიღწევა ჩანს, წარმატების მიღწევა. თუ აქამდე დიდი ხანია რაღაცებზე წვალებით და არ გამოგდიოდათ, უკვე პროცესი უნდა დასრულდეს მომდევნო 3 თვის განმავლობაში, რაღაც გამარჯვებას, წარმატებას, აღიარებას ვხედავ. თუ მაგალითად კარგ პოზიციებზე გახართ ისედაც კარიერაში და არაფერი პრობლემა არ გქონიათ სირთულეები, ესეც გაგრძელდება. ნარჩუნდება თქვენი წარმატებული სიტუაციები. პირად ურთიერთობებს რაც შეეხება. ცოტა ცვლილებები პირადში გაქვთ. არის ანუ შეყვარებულობა და პარტნიორობა ყველა ვარიანტში გიჩანთ. არ აქვს მნიშვნელობა ეხლა მარტო ხართ თუ არა, აუცილებლად პარტნიორ ურთიერთობაში გხედავთ აქ სასიამოვნო რაღაცა ემოციები, გაცვლა-გამოცვლა, ამბები, შეიძლება ცოტა ემოციური მიჯაჭვულობაც იყოს პარტნიორზე და მიწებება, არაჯანსაღი, ამასაც მიაქციოთ ყურადღება და ფრთხილად იყავით, მაგრამ მაინც დადებითი ემოციები არის. ერთი პერიოდი ძალიან კარგად ხართ, მერე ცვლილებებს ვხედავ, თითქოს რაღაც მომენტში არის გრძნობები, ეს ახლოსი ცოტა ცივდება, ცოტა ცვდება და რაღაცა მინელების ფაზაში რო გადადის ესეთი განცდა შეიძლება დაგრჩეთ თქვენ თვითონ პირაცა სიყვარულ ურთიერთობაში, მაგრამ აი ეს კონკრეტული პიროვნება თქვენთან ვინც არის პირადში, ის აუცილებლად რჩება. ანუ ცვლილებები მიდის, მაგრამ ეს ცვლილებები არ არის დასასრულის, ესე ვიტყოდი. შეიძლება ცოტა გაცივდეს ურთიერთობა, მაგრამ მაინც ურთიერთობის შენარჩუნებაში გხედავთ. რჩევას რაც შეეხება მომდევნო თვეებში თქვენთვის, ჩემო მშვილდოსნებო, რჩევა არის ესეთი, რომ იყავით აქტიურები, მიყევით ცვლილებებს, არ შეეწინააღმდეგოთ პროცესებს, შეიძლება რაღაც მოულოდნელი შანსები გამოჩნდეს და გამოიყენეთ და აიღეთ და ჩაჯექით ნაკადში, ესე რომ ვთქვათ, რაცა დადებითი ტალღა თუ მოდის წარმატების, მიიღეთ ეს ტალღა, უკან არ დაიხიოთ. თავდაჯერებულები იყავით ვიზუალზე, იმიჯზე ისრუნეთ, ძალიან კარგი იქნება თუ აი მეტად ქალბატონების შემთხვევაში ქალურები იქნეთ, მამაკაცების შემთხვევაში პირიქით, უფრო ისე თავს დაიფასებთ, უფრო ღირსეულად წარმოაჩენთ თქვენს თავს, ჯელტმენობას გამოიჩენთ. მოკლედ ვიზუალური მხარე წამოწიეთ წინა პლანზე. და რაც გითხარით რჩევა, იყავით ნაკადში, დარჩით აქტიურობაში, ხელი შეუწყეთ ცვლილებებს, არ შეაჩეროთ, ისედაც მოხდება ცვლილებები და მიყევით. როგორც იტყვიან, ცხოვრება ურც მიათრეს და მორჩილი მიყვებაო, ხო და მიყევით, რომ არ წაგათრიოთ ცხოვრება. გამიზიარეთ კომენტარებში, რომელი ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენელი ხართ და რამდენად რეზონირდა და ახლოს მოვიდა ეს გაშლა თქვენთან. მადლობა, ნახვამდის.